გამარჯობა, ეს არის პოდკასტი აბრაგანი, რომელიც რაგბის მოყვარული მოშოკვენთ, რაგბის მოყვარულებისთვის და გიხაროდენ აბრაგებო, იმიტომ რომ დღეს სტუმრად ყავს ჟორა. გამარჯობა, დაუბრუნდი საზაფხულო არდადეგებიდან. მოგიწია გამოსვლა სამსახურში. ხო, სერგო მოარი განაცხადა მოსვლას და რატო არ მოდიოდი, ეგ მაინტერესებს მე. სად უნდა მოსულიყავი, ერთი პოდკასტი ქონდა და ეხა ამ ხო და წინა პოდკასტში რამდენი გეხვეწეთ მეც, ნიკომაც და მინდა ეხლა რომ ჩვენ მსმენელებთან აგვიხსნა თუ რატო არ მოხვედი. დამიზარა. იდეალური პასუხია. გვეწყინა სხვათა შორის რა. გულგატე ხელი. არა, მეწყინა, იმიტომ რომ მინდოდა მოსვლა, მაგრამ ვერ მოვედია. თან წინა პოდკასტის კონ პეცი აკლდა რა და ეს პეცი მე მივხვდით, რომ ყოფილა ჟორა. ხო, კაი. მაგრამ ხო დავბრუნდი. ჯერა, ხო, დავბრუნდი. ხო და რომ მოხვედი. ეხა მითხარი, რაზე გინდა ლაპარაკი და პირველი თემა შენერჩე და შეუბრუნდი. პირველი თემა ხა რა იქნება, აი სექტემბერია. აი რაზე შეიძლება ილაპარაკო ადამიანმა, აი საუკეთესო რაზე სექტემბრის პერიოდში შეიძლება იყო, რა თქმა უნდა, არის პროდეური. რა თქმა უნდა. ეჭვის არ გვეპარება. დაიწყო პროდეური უკვე ორი ტური მოვილიეთ და ჩვენთვის საკმაოდ საინტერესო არის პროდეური, იქიდან გამომდინარე, რომ ბოლო ტურში 24-მა მოთამაშემ, 24-მა ლეგიონებმა ითამაშა პროდედო სხვადასხვა გუნდებში და ყველა პოზიცია, ასე ვთქვათ, მოიცავით, ყველა პოზიციის მოთამაშე იყო მოედანზე გასული, რაც შესაბამისად ეხა ყველა კი მეღადავებით ამ პროდეურზე, მაგრამ ჩუმჩუმად ყველა უყურებთ ხოლმე და ყველა უწერს ხოლმე, რომ პროდეურის ლინკები ხო არა გაგდან რაღაცებს და ანონიმური პროდეურის მაყურებელი. ხო და ის არის თან მე რო თამაში ნანახი არ მაქვს იქიდან რომ მომეც დააძრობე რომ აი ნახე ვალი თამაშა და რაღაცა. კი 24 მოთამაშე საკმაოდ სერიოზული რიცხვია. 24 მოთამაშე არ თამაშობ შავილომის ერთ თამაშს. ეს დანაცხადში არ არის ვართალია და თან ეხა რა გინდა 13-ზე იდგა შველიძე, 15-ზე ყავდა პაპონაშვილი, ამ ტურში 10-ზე ყავდა აბჟანდაძე, ხო 9-ზე ყავდა ალანია და დანჩენ ფორვარდებიო, დანჩენ ფორვარდები. ჯაიანი მეორე ხაზში იყო და ხო, ნუ საინტერესო რაც აი რო ზაზაძის დებიუტი იყო კასარაკში. ვერ უყურე სხვა ჩვენს მაგ თამაშს ესე უნდა. პირველ ტურში ჰქონდა რაგოევს კიდე დებიუტი დიდ გუნდში. მე და რაკნა ჯაიანმა დაიმა რა ქვია ზაზაძე. წააგეს იმასთან რა ქვია ოიონასთან. ვასკასთან წააგეს. ხო, ეგ ეხა ეხა ეგრე ხდება ხოლმე, ეხა იმდენი არიან ერთმანეთს ეთამაშებიან, ხანიგებენ, ხანაგებენ. ზოგადად, რო თქვათ, რავი, საინტერესო თამაში იყო ანგულემი. ანგულემი კაი იყო, ხო. პირველ რიგში, იმიტომ რომ ორი, ასე ვთქვათ, ჩაფერფლილი ინგლისელი ვარსკვლავი დაუპირისპირდა ერთმანეთს, ჯონი მე და კორტნი ლოუზი. ხო, ერთი იქით იყო, ერთი აქეთ. ასევე იყო ფრივის შემადგენლობაში განსაკუთრებით სხვა ვარსკვლავების მორიარტი იყო, უელსის ძალიან კარგი მესამე ხაზელი და ვერამოსული აფრიკელი ვარსკვლავი ვიდგაც რომელიც ხო თითქოს მოწონდელებში მაგარი უნდა ყოფილიყო და რაღაცა, მაგრამ მე ვერ გაკაჩა და აგერ კი მოხდა ბრივში და ვერ დაგეთახმები რო ჩაფერფლილი, იმიტომ რომ მე იმაც სხვათა შორის მორიეტმას ნორმალურად ითამაშა, მაგრამ მე განსაკუთრებით აქტიური იყო, მე ანუ პროდეორის დონისთვის რა თქმა უნდა, ხა ალბათ 6 ერის დონეს და მსოფლიო დონეს ვეღარ გაკაჩავს, მაგრამ აქ აშკარად ეტყობოდა ის დონე, რომ აი პროდეორისთვის გამორჩეული მოთამაშეა. სხვა სხვაგან იყვნენ აშკარად, სხვაგან ზომილები თამაშობდნენ წყობას. ბოლოს 1-2 ჯერ ისეთი გამოაძრო, რო არა ეგ ალბათ წააგებდნენ თამაშთან. აუტშიც ძალიან აქტიური და იყო, ის სულ სხვა დონეზე ხდებოდა რა და ვგებდა მეტოქეებს. ეგეთი დონის ცხოვრება ეთყობოდა აშკარად სხვა მოთამაშეებთან რა. რა თქმა უნდა, ხო, ჩვენთვის საინტერესო ხა რაც იყო მაგ შეხვედრიდან, პირველ რიგში იყო გიორგი შველიძის ძირითადი და კარგია რომ მოიგეს, იმიტომ რომ ზოგადად გასული თამაში როცა იგებს, იქნა თამაშებ მოთამაშე, შეიძლება პრიორიტეტი მე როგორ სახლის თამაშიში მიენიჭოს. ნუ ყოტე მიხაილოთ ძემოცი თამაშა. საალდოვე პასიც მითვალა. კი, შველიძე იყო, 13-ზე იდგა ეგ საინტერესო, იმიტომ რომ ჩვენთან 20 წლამდელებში ყავს ნანახი ხოლო 12-ზე. კლუბში ახლა 13-ზე 12-ზეც იყო, 13-ზე 10-ზეც იყო და ესპორებში 10-ზეც. ხო და ანუ ფართო ის აქვს რა. კარგი რაც არის, რომ მაგბიშ აშკარად ეთყობა, რომ რაღაცა უნარები და შეტევაში, ანუ უფრო ლაღი მოთამაშია, ეს სივრცეს უფრო კარგად ხედავს და შეუტიოს და შეტევის კომპონენტი აქვს. ბევრად უფრო ესე ვთქვა კრეატიული და დახვეწილი აქვს და უფრო შემტევია ვიდრე ქართველი ცენტრები, რაც ნახავს ბოლო წლებში. ბურთანაც ძალიან კარგად არის, პასი მიიღება, პასის გაშვება უფრო უდიც, ხა კარგ დონეზე აქვს, ასე ვთქვათ. მაგრამ დაცვაში ცოტა უფრო უჭირდა, ისე ვერ ვთქვი რომ დაიჩაგრა, მაგრამ აი ბოჭების გაკეთება და რაღაცა დომინანტი ბოჭო მაგალითად არ გაუკეთებია. ხო ხა ზოგადად ფრანგული კლუბების პოლიტიკაც ახლა ეგ არის, ხო, ჩვენ მიჩვეული ვართ, ხა ჩვენი 20 წლამდე მორაგბე, უნდა იყოს რაღაცნაირად მონსტრივით, ხო, აი ვთქვათ
კონტაქტში დაწოში უნდა კლაუდეს ან რაღაცას უნდა აკეთებდნენ. ეს ხა ფრანგული კლუბების განვითარება სულ სხვანაირად არის მიმართული. ხა მithumatas ხა ბრიუს მაინც და მაინც გასაკუთრებულად ძლიერი ფორმაციის ცენტრი არ აქვს და მაგალითად მიმათვის არ არის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი რომ 20-21 წლის ეს პუარი იყოს რაღაც ასაულ ჯანზე. ხო იგი აი ლეო კამბრონი როა იყო 9 ნომერი საფრანგეთის ოსტანდების ეს 9 ნომერი ვინც იყო სოფლიოზე. კაი 9 ნომერია, ასე თქვა პერსპექტივა აქვს, მაგრამ აი ფიზიკურ ჯანში ანუ კაცთა რაგბისთვის ჯერჯერობით ხა ისეთ ჯანზე მაინც არ არის როგორც ხა თქვა 9 ნომერი შეიძლება იყოს, ხო და ეს აბსოლუტურად გასაგები არის, იმიტომ რომ იმ კლუბის მიზანი არ არის რომ ეს მოთამაშე 20 წლის იყოს რაღაც ფიზიკურ კონდიციაში, ხო, ურჩევნიათ განავითარონ სხვა უნარები და ფიზიკა ძნელნელა ასაკთან მატებათ ერთად მოვა. ხო, რა მთავარი პლუსი მისი იყო ამ თამაშ შეტევა, რაღაც გზელი პასი დაიჭირა, კონტაქტში წაიღო ბურთები წინ ჯონი მეის წინ აღდგა სხვა შორის და ნუ ის ლელო რო შექმნა დავარდნელი ბურთიდან გაჩერებული შეტევიდან გაჩერებული შეტევა გამოაცოცხლა თან ისა გამოაცოცხლა რომ ლელო დაიდო და ეს ხო მისი მონაგარი იყო რა რეალურად კონტაქტ შევიდა ურკასთან და ძალიან კარგი ოფლოდია მოგდო კარგი ტექნიკით და ნუ იმის თქმა მინდოდა რომ თავარი მოსამატებელი და სამუშაო ეხა აქ ჯანი და თქვა რაც გამოცდილებასთან ერთად მოვა გადაწყვეტილება დაცვაში და ეს ორივე ესეთი რაღაცაა რომ უახლოეს სამწელში მარტივად შეიძლება მოემატოს ნელ-ნელა რა ამიტომ რაღაცა იმედიანად უყურებ და ნახოთ როგორ განვითარდება და შველიზე ასევე მოხდა მიდი ოლიმპიკის სიმბოლოში რაც ასევე ძალიან კარგი ფაქტი არის ეხა ფრანგი მთიელებიც ვახსენოთ სანა ფრაქტიელებზე გადავიდოდით ეს თამაში დავამთავროთ და მაგარი სულელური დასასრული ქონდა 25-28 აგებდა ანგულემი და 15-იანშიც ქონდათ რა ქვია თავისუფალი ქონდათ გასთამაშებელი და 9 ნომერს დაავიწყდა ფეხის მირწყვა და გადაეცა ვეტოკე პროდეორია ეგრე დასრულდა ხო მოკლედ ნუ შენმა პროდეორმა გამართლა რა ამ თამაშმა ნახოთ პროდეორისთვის გაითამაშა პროდეორის დონისთვის გაითამაშა იყო ეხა რა შეეხება ეხა პროდეორში ჩვენ ძირითად გუნს ორი აქვს გასვლა ქონდა და ნუ აიღეს დაცვის ბონუსი რაც ეხა ამ გუნდისთვის მიღწევად ითვლება ხოლმე გასვლით თამაშებში მიუხედავად იმისა რომ ქონდა შანსი რომ თამაში არ წაიგოთ იქ თედო ნაცილა ჯარიმა ხო თავიდან ძალიან კარგად ურტყო სხვა ჩვენ საშინელი ამინდი იყო ფეხის ხმარება ბევრჯერ დაჭირდა ალბათ გადაეღალა რა ფეხი მდორ თავიდან ძალიან კარგად ურტყოდა და მე რო ორი ზედიზედ აცილა მგონი თუ შეიძლება 3 და მე შეცვალეს მაგრამ ნუ ზოგადად ეგ თამაში ეც იმის და იმის ხრი ძართული გამოვიდა რა ხო თან ეხა ორი აკი გასტლაზე იყო და ბევრიც არ უცვალიათ მაგრამ მანდ კაი რა არის ცირო ჯერ ეგერთი უკვე მეორე თამაშია პაპუნაშვილი ძირითადშია ალანიას ორივე თამაში თამაშა და რა თავარია რომ თედოს აქვს უკვე ორი ძირითადის დაწყება 10-ზე და 10-ისთვის ეს უმნიშვნელოვანესია და იმედია ეგრე გაგრძელდება რა კი ხო როგორ არის იცი ხა რაც არ უნდა ეხა შამილონი ყავდეს ხა ჯერჯერობით სამწუხაროდ ეხა შავილომის სიტუაცია ისე მიდის რომ მაგაზე ბოლოს ვაპარაკოთ როგორც მინდა აი მოკლედ ვიტყვი ხო ეხა პროდეური ჩვენც მაინც საინტერესოა მით უმეტეს ეხა როცა ბევრი საყურებელია ასე ვთქვათ ხო ეხა 3-8 ნომერმა ითამაშა გასულტურში ხო სპანდერამ ჯალაღონიამ და იოანე ეშავაშვილმა ხო თანაბარი სიტუაციების და კონკურენციის გაზრდის თქვი საინტერესო იქნება ჩემი აზრით იმიტომ რომ ბევრი მოთამაშე იყოს პროდეური უკვე ისეთი ასაკისები არიან ხო ეს პოარები რომ დაამთავრეს უკვე და ანა ეს პოარების ბოლო წლებზე ვინც არიან რომ უკვე კაცთა რაგში რო გადმოვიდნენ და დასაკვირველად თავისთავად საინტერესო იქნება ეს ჩემპიონატი ჩვენთვის რა და კიდე ერთ სვეტყვით თქვენ ძინა პოდკასტში ახსენეთ ესეთი მშრალი სტატისტიკა ხო ან მოთამაშეების ასე ვთქვათ ერთი ან ცხრილში მოქცევა რო დაიწყე შენი აზრით აი პროდეში და ტოპში ბურჯების წელი რამდენი იყო რომელი წელია 15 სოფლიოს მერე ალბათ ესე 70% 80% იყო ბურჯი ხო და დიდი რიცხვი ეხლა 50-ზე ხო ჩამოვიყვანეთ ეხლა 50 55%-ზე ჩამოვიყვანეთ ბურჯების წელი და ხამთამაშიც იყო მჭედლიზე და ეს ქართველი არა არა ნუ ხა სამი განახაზელი ყავდა და ანუ როგორა საერთო სიას ვიძახი თავის ეს პოარებიანად აა სხვათა შორის ეს ორი აკის თამაში ზუსტი ის არის ანალოგი იმიტომ რომ სამი განახაზელი ყო და სამი პირველ ხაზელი რა ნუ ერთ-ერთი კვაჭი იყო მაინც მაგრამ ორი აკის გარდა კიდე რამიზე ხარ გინდა პროდეურზე ხა მე არ მინახავს მე მე საფრანგეთის მთლიან შეჯამებაზე კიდე რაღაცებს აა მეც ის თქვა მინდა დამოვიწყა 6 და 7-ზე იდგნენ ორი აკში ნიდერლანდელები რა ეგა მეხარდა ძა სხვა შორის მაგათონ ორივესთან მაქვს სელფი გადაღებული სადიფო ნიდერლანდებთან რო ქონდა თამაში მე აა მახსოვს ეგ სელფი ჰოლიდეინთან რო გავა ხო ჰოლიდე ძმაკასთან ვიყავი სახში მიუჩენჩალებდი და ბატონაჟი რა მოდის რა თქმა უნდა კი ჩვენთან მოვიდნენ თუ შეიძლებაო თქვენთან სურათს გადავიღებო 6 და 7 ნომრები კაიჭები არიან ხა ცოტა არ დაეწნება და ხო თა მაღლები არიან და ეს მაღლები ისეთები ხო ზოგადად ნიდერ
ნიდერლანდელების წილი ორიაქში იმატებს კი. ხასში წავთ, ფთაზე წავთ, მე მგონი ერთი ჰოლანდიელი და ნახოთ იმედია ამას გამოიყენებენ, იმიტომ რომ ხა რაც არ უნდა წავიდეთ, წამოვიდეთ და ვიღადაოთ, ხა ორიაქს ჩვენ ისტორიაში თავისი ადგილი ყოველწექავება უკვე. მოდი გადავიდეთ ორიაკის ასე ვთქვათ დაწინაურებულ გუნდზე, ორიაკინა სადაც წინაურდებიან იმ გუნდზე ლიონზე. კი ბატონო. 14-ში სადაც დაიწყო top 14? დაიწყო top 14. ჩვენთვის ალბათ სექტორში გამოკითხვა დავდა. 70%-ისთვის არის ლიონის საყვარელი. ხო, 3-ის ისა ისე რაქვია. გამოკითხვის ფორმატი ხო ვის კლუბ შემატკივრობ top 14-ში და რატომ ლიონს, ხო? რატომ ლიონს? ანუ იყო რა რამდენიმე ტულოზა ლაროშელი, მაგრამ ხა ძალიან რთული არ უკლ შემატკივრო ლიონს, როდესაც ნინიაშვილია მან, საღინაა მან. შვანგერაძე დაემატა. აფციაური არის ყველა ესეთ კაი მოთამაშია ხორბალაძე პატარა საღინაძე. ძალიან ჩვენთვის ის არის რა, საინტერესო. ხო, თვითონ ლიონის სათამაშო სტილი ცოტა ისეთია, რომ აი ხო, სახალისო საყურებელია, მაგრამ ხა არ არის მაგალითად კასტრის თამაში არ არის, სადაც ხა დაუნდობელი ჩეხვა და ცემატყება არის, ხო? მირბიან, მორბიან, შენს გარბენინები ხელს არ შეგიშლიან და ისედაც ხა რაცა ბევრი ასე ვთქვათ ისეთი მოთამაშია, რომელიც ხშირად ჩანს მოედანზე, ხო? აი მესამე ხაზელები, ხაზის მოთამაშები, რა თქმა უნდა, ხა იმ თამაშის ყურება უფრო გინდა ვთქვათ, ვიდრე იცი, რომ აი შენი ორი ბურჯი იქნება და მარკაპიტან ორი ბურჯი შევიდა და ეს ერთ დროს რო არის თამაშები, თავისთავად აირჩევ იმ თამაშს, სადაც ხაზის მოთამაშები იქნებიან შენი, ხო? ხო, მონპელიე ლიონით დაიწყო ასე ვთქვათ ჩვენი სეზონი ლეგიონერების და კარკაძე იყო მონპელიეს მარკაფაში, ჩვენგან სამივე ძირითადში იყო ორივე ხა. მონპელიეს მოუწოდავდა ლეგიონერები, ხო, ერთ პერიოდში ძალიან ბევრი ხო? ხო, არა, ეხა სამი ყავთ, ხო? ჯაფარიძე და აბულაძეც იმაში არიან მონპელიეში. ხო, მაგრამ ეს ხო გახსოვს პირველი ხაზი რო ქართული იყო აქეთ. ხო, ეხაც ეხაც პირველი ხაზი. ხო, პირველი ხაზი ეხაც თეორიულად რა ერთ-ერთ ტურში აუცილებლად ეხა პირველი ხაზი ქართული მოხდება მანდაც. და აქეთ ხარეს იყო საღინაძე, ნინიაშვილი ფრთაზე და რაც თავარია და აღსაღნიშნია უპროლეს ყოვლისა შვანგერაძის ქონდა დებიუტი შენი საყვარელი ორიაკიდან დაწინაურებული. და საღინაძეც ორიაკიდან დაწინაურებული. საინტერესო ბიჭია, ასე თქვა შვანგერაძე, კაია რო წინსვლა აქვს უკვე კარიერაში და ტოპის გუნდში გადავიდა და ანუ დებიუტის კვალობაზეც ხა ნორმალური იყო. ხო, დარწმუნებული ვარ, მეტი შეუულია, ხა დებიუტისთვის ნორმალური არის. დიდი შეცდომები რეალურად არ დაუშვია, ძალიან გამოსაჩენი თამაშს არ ქონია, მაგრამ ეხა იწყებს კარიერას ტოპში და ნახოთ როგორ განვითარდება და შემდეგ. ხო, თვითონ თამაშიც ისე იყო ფაზო თამაში მიდიოდა, ანუ ლიონის შეტევა ბევრ ფაზებს ერთმანეთს ვერაბავდნენ, ხანბურს კარგავდნენ, ხან ჯარიმდებოდა მოპელიე, ბევრს დარბოდნენ, ხო? ნინიაშვილს ჰქონდა ყველაზე მეტ წაღება იმიდან. იოანეს და ნინიაშვილს ამ ფრთებს ჰქონდა. ხო, ანუ ბევრს ბევრი ირბინეს, ანუ ფაქტიურად ყველა დარტყმული ხელი წამოუღო მერე ლიონო ფეხით არც. ხო, თამაში ეგენი ხშირად ერთვებიანს, ხო, შეიძლება ძალიან აქტიური ფთა ორივე და თამაში მოიგო ლიონმა 26-22 და პირველი ლელო ნინიაშვილს შექმნილია, ხო, ეგ მომენტი ცალკე გამოსაყოფია, იმიტომ რომ დავარდნენ ლი ბურთი აიღო თითქოს როდესაც სხვას დააკლავენ ამან ეგეთი მომენტი შემოურბინა ხო შემოურბინა და შეტევით პლატფორმად გადააქცია და ძალიან კარგად ანუ კლასიკურად კარგად ითამაშა როდესაც პირველი კაცი აიყვანა გაუშვა პასი და ეს ის ნიჭი აქვს რა თამაშს არ ეთიშება თორე ბევრი იბოჭება ხოლმე და რჩება რა და მე ამ მომენტს კარგად დავაკვირდი გამეორებულზე რომ მისდევს რო არა ეგ ის მეორე ხაზელი რომელიც მიყვებოდა იმასთან პასი შესაძლო იყო ვერ გაეკეთებინათ ამან იმდენად მოკაჩა რომ ამან ეს პასი მიიღო, მე კიდე ერთ კაცს ეყვანა კლასკოლის მიზა კოვის და შევარდა და დადო. მეორე ტაიმში შეეძლო ნინის ლეოზადევ, მაგრამ ცოტა მანძილი დააკლდა ფეხით რო შეიცურა. ხო, კაი მომენტი იყო ეცა. ხო, ზვიგენას საპატივცემულოდ ფეხით შეიცურა და უბრალოდ მანძილი აღარ იყო. ლიონდი რამდენიმე მეტრით ადრე მოუწია ბურთის აღებამ და შებოჭეს იქა. ნუ ლიონის კიდე ნინის ემის თქვა მინდა რომ აი ეს აქ რა, რომ სუ მომენტს ქნის და შეუძლია რაც გარდატეხ შეთანხმებში, მაგრამ შეცდომებსაც უშვებს ერთი ფეხით რო დაუფარეს თუ და დაარტყა. ეგეთი მომენტებიც აქვს რა, მაგრამ ხან ერთ-ერთი გამორჩეული იყო. ხო, ეხლა როგორ არის, ვინც არ ცდილობს რომ ითამაშოს და რაღაც გააკეთოს, შესაბამისად იმას შეცდომებიც ნაკლებად ექნება. და ამ თამაშის საუკეთესო მოთამაშე გახდა საღინაძე, რომელსაც ძალიან მაგარი თამაში ჰქონდა რა. სტატისტიკით რო თქვა მარტო, ბოჭები ჰქონდა 17 ბოჭო ჰქონდა გაკეთებული. და აქედან დომინანტი იყო 4, ანუ ძალიან ბევრი ბოჭო იყო, როდეს უკან გადააგდო თან კრიტიკულ მომენტებში, მათ შორის 22-26-ზე ერთ-ერთი ბოლო ბოჭო გააკეთა ხო რა. მოკლა და
ეგეთი მომენტები ძალიან კარგი ქონდა და ასე წაღება ცოტა დახვეწილი აქვს რა. წამღები მესამე ხაზელდი და დარეკო ხოლმე და ეხაც აი ცოტა მომატებული ტექნიკაში ხო და კარგად მიაქვს შედარებით რა. და წაღებებიც კარგი ქონდა. ორივე მხარეს აქტიური იყო. 10 წაღება ქონდა. შვანგერაძის ქონდა 8, ნინეშ ქონდა 15. მაგრამ ნუ დამსახურებლად მიიღო მაჩი საუკეთესო მოთამაშეობა. ერთის ფეხის დარტყმა თუ არ ჩავთვლით. ხო, ეგ ეხა ეთქვა 2015 წელს ნამიბიასთან თამაში გაახსენა და როგორც ფეხით მოინდობა დარტყმა. სხვა შორის მაგ ფეხით დარტყმას და იმ აუც მეორე უკვე ან მიება ბანჩკასლელო როცა მოცმოცდა ძალიან კარგად მოცმოცდა. და სხვა შორის კარგად ითამაშა, იმიტომ რომ ზუსტად შეაფასა ეგ მომენტი, როდის უნდა მომწყდარიყო და მე როგორ ანუ ესე დაბალი ტანის პოზიციაში. ხო, ძალიან კარგად შეასრულა იდეალურად და აუტებს სხვა შორის კარგად დააგდო საკმაოდ. კი, კარგი იყო. კარგი შემოსლო ქონდა ნამდვილად. და საღინაძე კიდე დავამატოთ რომ მიდი ოლიმპიკმაც და დაუფასა ეს გარჯა და ტურის სიმბოლოში შეიყვანა. კებატონო. ხო, კიდე ლიონზე ის რაგბი პასმა დაწერა სხვა შორის რომ ნინიაშულსო ეჩალიჩება ისევ ლაროშელი ტულუზო და ტულონიო, ნუ სამივე გრანდი არის საფრანგეთის. ტულონი არის ბევრი წლის ჩემპიონი, ერთი პერიოდი გიგანტური გუნდი ყავდა. ტულუზა ყველაზე წარმატებული გუნდია და ლაროშელი ბოლო 5 წელში ორჯერ აქვს გონი მოგებული. ხო, საინტერესო ლაროშელი საინტერესო პროექტია ხა. სადაც ესეთი დიდ ვარსკვლავებს ვერ უწია ჯერ, მაგრამ ხო, ხა ჩემპიონთა თასი ორჯერ მოიგეს, ხა მეტი რა ქნა. და რა ვარსკვლავს ნაუცი? ხო, ანუ დიდი მაღალი სტატუსი ჯერ მაინც არა. ხო, top 15 ვერ მოიგე, იქ ტამაკმა ესეთი ჩაუტარა ფინალში. ხო, მაგრამ top 15 მოგებასთან საკმაოდ ახლოს იყო. კი. და ალბათ მოიგებენ. ხო, ნუ ნინიაშვილი სავარაუდოდ სეზონის ბოლოს კლუბში შეიცვლის. პრეზიდენტი ეძახის რომ ჩვენ გავუკეთეთ უკვე შეთავაზებაო და რაც შეგვეძლო საუკეთესოდ კარგია. უბრალოდ ეს რამდენად კარგია. ხო, ნუ ჩემი ვარაუდია რომ შეიცვლის და ნუ რა საერთოდ ეხა უკვე მან პროგნოზი გაკეთება გამიჭირდება რომელ გუნდს აირჩევს. ხო, ჩვენ ჩვენის გვაქვს რა ქვია ორგანიზაციული გეგმებიო და ამას ვერ გადავახტებითო, მაგრამ ჩვენ ფარგლებში რაც შეიძლება და კარგი შეთავაზება გავუკეთეთ. კაი, ნინი სადგადაო მაგას ნახავთ და ჩვენ გადავედით ეხა სხვა თამაშებზე, თუ გქოს რაიმე სათქო. სხვა თამაშებში ეხა ბევრს უყურეთ ხო ვერც გეტყვი ეხა. ჯამში 13-მა ლეგიონერმა ითამაშა, ბექსუნამ ითამაშა პოში და ძალიან დიდი ანგარიშით წააგეს კლერმონთან. ახალაძის ჰქონდა ტოპში დებიუტი კლერმონის რიგებში და აბრამიშვილმა დადო ლელო ბორდოსთან, წააგოს და ფრანსენ ბორდოსთან, მაგრამ ლელოს დადება მოახერხა. მეტი ისეთი ეხა გამორჩეული და საინტერესო ჩვენთვის არაფერი არ ყოფდა, თორე ისე კამერუნელმა ფთან. და მე თქვა ზუსტად და თუ კამერუნისთვის პირველი ამბადიანგი თუ რაღაც ეგეთ სახელდა გვარი აქვს ძალიან დიდი ისეთი ფიზიკურად ძლიერი კამერუნელი ფრთა რომელმაც რაგბი ისწავლა სამხრეთ აფრიკაში იმიტომ რომ დაგუკლე და ორი ფანტასტიკური მომენტი იყო ხო ის ბოჭი ლელოს გადამრჩენი ხო ლელო გამოაზრინა რომ კაცშვილი აღარელო და მაგას თუ გადაარჩენდა ვინმე ამდენ ხანის დიადასად შებოჭა ზეთხასთან და მეორე როდესაც ლელო დადო ჩვენივრად დადო და თან თამაშდომგები ლელო და თან აი როგორ აატირდა და მისთვის რამდენს ნიშნავდა ეგ სექტორში დევს ვიდეო top 14 კვერცას უდოდ თუ გინდათ ნახეთ ესეთი აი ნამდვილად ემოციურად დატვირთული მომენტია და მე გადავხედე კარიერას და ნევერში თამაშობდა აქამდე თურმე და საკმაოდ ბევრი ლელოები აქვს დადებული და კარგი მოთამაშე არის როგორც ჩანს რა თან ყველაფერი წინა აქვს ჯერ პატარა ხო გადავიდეთ სამხრეთში მამუკას ჩავაკითხოთ მამუკას და ნიკოს ფალავნობის მორიგი ტური გამართა და ტური ასე დაიწო ასე ვთქვათ სამფრეთ აფრიკის ჯახით. მამუკაო ახსენე და ეხა ისმინოს მამუკამ როგორ ლაპარაკობს ჯორა პროდეოლოგი სამხრეთულ ფალავნობაზე, იმიტომ რომ ეგეც 1-2 იყო გვაწვალა რა, გვახვეწენ და მოდი პოდკასტში და არ მოვიდა. ეხა გისმინდოს შე სამფრეთ აფრიკა ზელანდია იყო და რა უნდა ვთქვათ თამაშის დაწყებიდანვე ჩანდა რომ აფრიკა იმას გააკეთებდა რაც უნდოდა რა. ბიჭო აი მთლად მაგას ვერ დაგეთახები. იმიტომ რომ მეორე თამაშია უკვე პირველ ტაიმს უგებს ზელანდია. ხო, მაგრამ აი როგორ იყოს, აი პირველ ტაიმშიც როცა ზელანდია უტევდა და ასე ვთქვათ, მომენტუმი ზელანდიის მხარეს იყო, იგრძნობოდა რომ ადრე თუ გვია ზელანდიას აი გაწყვეტავდნენ რა. ხო, რა, იმიტომ რომ წინა თამაშს ეგრე მოხდა ზუსტად. აი ეგა აქ რა ზელანდიას რომ ვეღარ არის ესეთი კლინიკური, როგორც აქამდე იყო, ბერად მეჩეცნობას უშვებს მეორე ტაიმში, როდესაც უკვე უნდა დადოს და გარდატეხოს თამაში და მომატოს მოთამაშეებს ბურთების დავარდნას კოდბარეტიც ჯორდიმ და ან ვერაგდებენ აუც სავიან კეისერ 10 ნომერი იბძნევა ხო რაღაცა 10 ნომერი მაკენზი ფეხს ვერ ურტყავს რაჯანი მაცილა 73 წუთზე რომელსაც შეიძლება და თამაში გარდაეტეხა ხო წინა თამაშიც და ამ თამაშიც შანსი ქონდა ზელანდიას მოგების რომ მიყვები ესე რა როდესაც აჯარემა ხო მაგრამ აი თითქოს მაინც უშანსო წააგეს იმ ხრივ რომ ვერაფერი აი გადამწყვეტ მომენტებში ვერაფერი ვერ შექმნეს და აფრიკა არ
არის პირიქით, რომელმაც თითქმის ყველაფერს იყენებს, თუნდაც ის მარქსის ლელორა დღეს, ოდესაც ერთი პატარა მომენტი, რომელიც უკვე ქონდათ, აი ბოლოსკენ, სადაც უნდა გადაწყვიტო თამაშის ბედი და იდეალურად შეასრულოს და დაუდეს ლელო. ხო და კიდე აღსანიშნავია ერთი, რომ ზელანდია ამ თამაში ლელო ვერ დადო და ეს მოხდა ბოლოს 2018-ში ირლანდიასთან, ხო? ანუ 6 წლის თავზე ისევ ეს, ნუ ლელოს დადებას ჩვენს რაღაც ისეთი მომენტიც არ ქონიათ, რომ აი ეს რო დაეთოთ, ხო? კი, 20-ში შესულები იყვნენ, მაგრამ ბევრი ვერაფერი ვერქნეს და ერთი სიტყვით ძალიან რთული პერიოდი უდგათ. შავებს. კი, ანუ იყო კაი მომენტები, იმიტომ რომ შანსები შექმნეს, მაგრამ ვერ დაასრულეს და ზელანდიის ძალიან ცუდია, იმიტომ რომ სულ ასრულებდა ზელანდიის შანსები. და ეტყობათ, რომ ძალიან დიდი საკადრო პრობლემები აქვთ და შეიძლება კიდევ უფრო. ერთადერთი ხამ თამაში კარგი რაც იყო, ის იყო რომ ორჯერ უკვე ნუ თამაში მოგები შანსი ჰქონდათ, მაგრამ ნუ ეს ზელანდიის არაფერი არ არის, საქართველოს რო ყოფილიყავ. ხო, ჩვენ რო ყოფილიყავ თასა. შეაქებდი, მაგრამ ზელანდიის შემთხვევაში ხა ზედიზედ 4 თამაში აქვთ წაგებული და ეს ძალიან დიდია. მეცაც გეტყვით 2009 წელს მერე, როდესაც არ ვიცი, სია კოლისი მგონი სკოლაში დარბოდა, ხო? არ ქონდათ ეს Freedom Cup, თავისუფლების თასი მოგებული და ეხა მოიგეს 2009 წელს მერე პირველად აფრიკამ, ანუ აფრიკას აღარჭერიეს ხელში ძალიან დიდი ხანია და ხო, აფრიკა აღზევების ხანა უდგას მაინც, რასიმ ცოტათი დაიწყო შემადგენლობების შეცვლას და ცოტათი ეთყობა, რომ აი ამ ძიმე სტილიდან ცოტა სხვა კიდე გადავიდეს. კი, ეგ იყო ყველაზე кайფანა. შეტევები, ანუ აი შეტევები დაიწყეს რა მხრივ, ვიცი, აი თვალსასეირო თამაშის მცდელობები უკვე იგრძნობა. კი, თავისი 22-დან ასუტევენ რაღაცა ნახევრიდან რო სუფეხს არ წავდნენ, ეხა არა, აკეთიკით რაღაც სხვადასხვა რაცებს და ცდილობენ. ერასმუსის გადაწყვეტილება რო ტონი ბრაუნი რომ მეიყონა, იცოდა ვინ მოყავდა რა და იცოდა რაც თამაშია და ეს ეს ჯერჯერობით ამართლებს, იმიტომ რომ მათი თამაშის ყურება ეხა ბევრად სასიამოვნოა ვიდრე აქამდე იყო. კი. და არავითარ შემთხვევაში ეს არ ნიშნავს იმას, რომ რაში ძლიერი იყო აფრიკა რო ეს შერკინება მოვლი. ხო არა, ის ისე ინდონეზია არის, ხო, დაჩეჩქვა ცხოვრება რო შეგაზიზღონდა მოედანზე ყოფნა. პირველი მგონი ეგრე დადე ზუსტად რა, კოლის სადაც შევარდა რო აი აიღე მიეძალე. ყიასავით ეჯახებოდი. ძალე პასი მიეძალე და შევარდნენ და ანუ ეგ არ დაუწებიათ, მაგრამ მაგის გარდა თამაშიც უტევდნენ და უკვე სასიამოვნოა მათი ყურება საკმაოდ რა. ყურებადი თამაშია რა, ანუ სასიამოვნო ელემენტები იმატებს რა თქმა უნდა მაჩის. ხო და ნუ აი ისა აქვთ რა ქვია, ჩემპიონის მენტალიტეტი აქვთ ნამდვილი აფრიკას. ანუ იციან თამაში როგორ მოიგონ, იციან რომ ეს უნდა გააგრძელონ თავის ათამაში გეგმა და მოიგებენ და ეს ზელანდიასთან ორივე თამაში ეტყობოდათ. მეორე მხრივ ზელანდიას აქვს უკვე რაღაცა ლუზერის და წამგები გუნდის მენტალიტეტი, იმიტომ რომ პირველ ტაიმში სადაც მოგებული აქვთ ვერ ინარჩუნებენ ბოლომდე და პირიქით ბოლო 20-30 წუთი სადაც თამაში ნამდვილად იგება ესეთ დაძაბული თამაშები, მანდ უშვებენ ისეთ შეცდომებს, რომელსაც ბევრი აქვს და თან აი როგორ გითხრა ეს მოედანზე აგრესიაც ისე აღარ იგრძნობა მატჩი რა 2019 სოფლიომდე აფრიკას ძალიან დიდი ჩავარდა ქონდა 57-0 რომ მოუგო ზელანდია ყავს ხო მაგრამ იმ თამაშში ჩუბეს აფრიკელებმა ხო ანუ ეს აგრესიაც აღარ იგრძნობა ზელანდიაში აი რა იყო ცეი მაკესმარო ჯარემაცლა ერთი და მე კიდე ის მომენტი იყო აი რამდენიმე შეტევა რაც ქონდა ბოლო წუთში სულ ვიღაცას ბურთი დაუვა ხო ეს თითქოს სულ ფარცაფურთით უტევდნენ ხო ცუდათ არ უთამაშიათ რაღაც მომენტებში, მაგრამ ნუ სულ უარდებოდათ ბურთი. ბოლო მომენტი ეს კიდე ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ჯარიმა ქონდა უკვე გაწეთლებულ დროზე და დაიტანეს ბურთი 11-მეტრიანში, ხო? მე-16-მეტრიანში აფრიკასთან. ნუ შანსი გაქვს ზელანდია ხარ, ნებისმიერ ადგილიდან შეგიძლია ლელოს დადება, ხო? აუტი გააფუჭეს, ანუ აი ფან ყველაფერი თანმიმდევრობითია რა ლოგიკურად ხდება აი ვერ ანუ აღარა აქვს ეს მენტალიტეტი ძალიან ცუდია და გამოსასწორებელი ძალიან ბევრი აქვს და ეს შემდეგ წელს როდეს უკვე აფრიკას უმასპინძლებენ იქ უნდა ნახოთ სხვა შეეს უკვე არის ჭორები რაგბი ჩემპიონშიპი ყოველ წელს არ ჩატარდეს და ჩაანაცვლოს სერიებმა და რაღა ჭორები თუ ავსტრალიის იმან ავსტრალიაო დაადასტურაო ხომ ეს ოფიციალური რილიზი არ ყოფილა რომ 2026-ში 28-ში და 30-ში რაგბი ჩემპიონშიპი არ ჩატარდება და რაღაც სუპერ სერიები ჩაანაცვლებს რავი რაღაცას. კაი, შენ სერგოსავით არ გადაახდე ავსტრალია-არგენტინის თამაში და ცოტა მაგასაც შევეხოთ, სადაც ნუ არგენტინა თავბედია წყვლა ავსტრალიას და დაუნდობლა მოიქცნენ, ხო? არგენტინა ავსტრალია ამჯერად კაიდარში ჩატარდა, მზე იყო მოედანზე. და შესაბამისად კაი ლაღი და ესეთი ორმხრივად შეტევით თამაში გამოდგა. დაიწყო ძალიან საინტერესო, თელი თამაში საინტერესო იყო, მაგრამ საინტერესო იყო რომ ავსტრალიამ თავიდან ძალიან თითქოს ადვილად დაწინა აურდა 17-20 ავიდა საბოლოო. ხო, 17 ქული დაწინაურდნენ და ისე ჩანდა რომ აი მომენტუმი მაგეთქენეცი რა, მაგრამ ნუ არგენტინელებს ახლა ზოგადად ლათინოსებს ეგ ახასიათებს, ხო, და შეიძლება ესპანელებსაც, პორტუგალიელებსაც არასდროს არ ჩერდებიან ან
ანგარიშს არ უნდა იყოს, ხო? და ჯერ შეუმცირეს სხვაობა. არგენტინას მანამდე ჰქონდა მომენტები ერთი ლელო გააუქმეს სამართლიანად. რაღამდენიმე მომენტი ვერ დაასრულეს, მაგრამ არგენტინამაც იგზნო რომ 3-20 არაფერი არ იყო და არგენტინას აქვს ის, რა ქვია, სული რომ ბოლომდე შეუტიოს. და შეუტია კიდე, და რა შეუტია. მთელი თამაში ზოგადად მეორე ტაიმი არ ვიცი, ავსტრალია მე მგონი მოედანზე გასულ საერთოდ არ იყო. ნუ ავსტრალიას სამწუხაროდ აქვს ის, რომ აი სიამონებას მიიღებს ხოლმე ამ მომენტებში რა. ხო, ანუ ბოლოს ახლა საერთოდ ბოჭების გაკეთებასაც შეეშნე, ხო, ახლა. ხო, ანუ მართლა არ ვიცი, ეს თუ გასაი 5 აი 3-4 წელი წინ იტალია რო 6-0-ზე თამაშობდა, ჩერდებოდა. როგორ მე არ ვიცი, ანუ მართლა სიამონებას იღებენ თამაშს. აი მედია სიამონებას მაინც იღებს. ხო, დიახ. არ ვიცი. ანუ რაღაცა ეს ხელების ჩამოყრა და ბოჭოს გარაკეთებენ და როგორი დაცხაზი იყო ეს, აი სამოყვარულო ლიგაშიც კი ვერ ნახავ ხოლმე, აი ეს უკან რომ მიდიან და უთმობენ ადგილს და არგენტინა კიდე პირიქით ისე ლაღად უტევდა რომ შანსი არ იყო მაგის გაჩერების, ხო ხე აფრიკას დაცხაზე შეჭამდა, ესე ვერ გაალაღებინებდა არგენტინას რა, ესენი კიდე პირიქით აი აძლევდნენ შეტევის საშუალებას, დაცვის ხაზი იყო ინერტული და მიუხედავად იმისა რომ ლელოები კარგი დადო რეალურად ავსტრალიამ დასაწყისში, მაგრამ აღარ არის რალია კრანდი რა. ანუ აღარ არის კრანდი. ანუ tier 1-ის მეორე ეშელონისკენ ჩამოი. ხო, 10-ულში აღარ არის საერთოდ სოფლიო რეიტინგის ჩვენზე წინარი მე მგონი, ხო? ჩვენზე წინარი ერთი ადგილით და სხვა შორის ახლა ძალიან მწარე დაკენწლეს, ხო? ახლა ერთ-ერთი პოდკასტიდან ეპიზოდს უსმინე, რამდენი კენგურუ მოხდებოდა ჩვენ ნაკრებში. და ერთმა სერიოზულად რო დაუწყო პასუხის გაცემა, ის რა ეტყობ რომელიღაც გუნდს ქვია კენგურუ, არ ვიცი და ამ კითხვა პირდაპირ კენგურუ რამდენი მოხდება ჩვენ ნაკრებშიო? საშინელ დღეში არიან, ხო, ანუ აგრესია რა, შინი არა. მე ყველაზე მეტად ის პოსტი მომეწონა, რა ქვია, კენგურუებზე გამახსენდა ჯოშმიძე დაწერეს, რომ ჯობდაო საქართველოს ნაკრებში. ხო, ნუ არა, ალბათ ჯობდა, ხო. სუტუ არა, მე რაგბი ევროპას მაინც მოიგებდა. ევროპას მაინც მოიგებდა. ხო, ნუ რა ვიცი რა. თან ანუ აი 3:20-დან როგორ უნდა წააგო 67:27 არის ერთ ტაიმში თან, ხო? ხო, პირველი თან ამა წითელი არამე, ხო, ორი წითელი ხო არა უღია. არაფერი არა უღია. თან ხა პირველ ტაიმში მოუგეო. ავსტრალიამ ხომ მოუგო ტაიმი 27 მოუგო? აა, მახსოვს, აღარ მახსოვს. ხო, ანუ რეალურად მეორე ტაიმში უგესავ, ანუ თავიდან არ დაწყებულა და მე ეს არ გაკიდებია. თავისი ამბობა მეორე ტაიმში იყო ნამდვილად. განსაკუთრებით რაღაც ბოლო 15 წუთში. სხვა შორის, იმიტომ რომ მაგდერმოტმა რო დადო ლელო, ხო, თამაშ შემობრუნების შანსი ჯერ კიდე იყო და ეგ მეორე ტაიმში მოხდა. კი. სხვა შორის ძალიან საინტერესო პარალელი იყო, იმავე დღეს უთამაშია არგენტინა 15, ანუ მეორე ნაკრებს ბრაზილიასთან და 76-26 მოუგეს. ანუ სხვაგან ესე იგი გამოდის რომ ავსტრალია და ბრაზილია ერთულეზე არიან. კაი, რაც მოხდა ავსტრალიისთვის, თუ ამას კარგს უწოდებ, არ ვიცი, არის რომ ჯეიმს სლიპერი გაუთანობდა კეპების რაოდენობის მიხედვით გრეგანს და ეს არის ხო ავსტრალიაში ყველაზე. გრეგანი ხო, გრეგანი საბედნიერო და ერთმანეთი ცხასაც ფლოს ცოცხალია, მაგრამ საფრავში ტრიალებს ავსტრალიას რომ უყურებს. საფრავში არა, ხო, თავში იტყაპუნე ხელებს, როგორც მინიმუმ თან შენაერთ ლოპინა თავი აქვს მაგასაც და кайხმა ექნება. რაღაც აქვს ხა, ნუ ფორმალურად აფრიკა ჯერ ჩემპიონი არ არის, თეორიულად შეუულია არგენტინას და ეს ორივე თამაში უნდა მოუგოს, ბონუსები აიღოს, იმან ვერაფერ ვერ აიღოს და ეს შემდეგ, მაგრამ ნუ რაც ახლა ძალიან მარტივად შეასრულებენ წესით პირველივე თამაში. არგენტინას ის აქვს რომ ერთ თამაშის მოსაგებად მაინც იბრძოლებს როგორც მინიმუმ, იმიტომ რომ წელს თუ მოუგო აფრიკასაც ექნება ეს, რა ქვია, ზელანდიას ამოგებული ერთხელ, ერთხელ ავსტრალიასთან, ერთხელ აფრიკასთან და ეს ისეთი შედეგია რომ ალბათ გაკეთებული არ იქნება არგენტინა. არა, არა, აქ თუ ზუსტად მახსოვს არა აქ გაკეთებული. ეგ მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება რა არგენტინას. და ნუ ეს ერთ დროს მკუხარე ბლედისლოუსთან გაითამაშებენ ერთმანეთში ზელანდია და ავსტრალია. სხვა შორის ნიკა ამაშუკელი არის მიწვეული ამ თამაშზე, მთავარ საჯად, დავამტებები უსურვოთ. და გადავიდეთ დიდაცე. ჩვენი შიდა ჩემპიონატის და ჩვენ პროდეორი დაიწყო. დაგახსენეთ პირველად ტარდება ფენტეზი ლიგაც და თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ მონაწილეობა მომავალზე ახტერაში დავამატებთ მე ლინკს. ინტერნეტში მიიღოთ მონაწილეობა და საკმაოდ საინტერესო წარიმართა პირველი ტური, პირველი სენსაციაც ვიხილეთ. ზოგადად გახსნის თამაში არმია აია, დაძაბული თამაში იყო. 11 მოიგო აია. დაძაბული თამაში იყო, ცოტა ძიმეთ საყურებელი, მაგრამ ხო ჩვენთვის მაგალითად ეგ უცხო არ იყო, იმიტომ რომ ხა პროდეურზე მიჩეული, მაგ თამაში ხა ჩეულდათ უყურებ. ხო, აიას 23 წუთზე სადღაც წითელი ბარათი აიკიდეს. კაცთან ყოლ გუნთან არმიამ მოახერხა დაძაბო, მაგრამ მაინც ვერ მოახერხა თამაშის მოგება და არმია საკმაოდ საინტერესო გუნდია, იმიტომ რომ ხალხი ძალიან ბევრი 20-მდელი. 20-მდელი
ჰოლანდელებიც ბევრი ყავს, პლუს ხა ლეგიონერებიც კარგები ყავთ. რამოდენიმე დიდაჩი გამოსტილი და სანაკრებო გამოსტილების მოშთამაშეების დაიმატეს და ხო ნახოთ ხა გვაჩვენებს რა სიზამენ. აი ეს რაც შეეხება დანაკლის ხა მათაც აქვთ ფიჯელი მეორე ხაზელი დამტრეულია, ფრუიძე დამტრეულია, შავმა ლომარო ხალხი რო წაიყვანე ხა დოლიზენ კი ითამაშა, მაგრამ ხა ყოველთვის ეს ხელმისაწვდომი ეს მოთამაშეები თავისთავად არ იქნებიან და ხა ეს პოარები ეყინათ მაგალითად მეორე ხაში ხო და ძალიან კარგად გაართვეს თავის საქმეს თავი და რა თქმა უნდა პირველ რიგში ამ თამაშთან უნდა გამოვარჩიოთ 18 რეველის თამაში. 18 რეველმა დაგლიჯა. წინა წელსაც ვიძახდი სულ ძალიან გამორჩეული და გამიმართლა ამ სეზონის დასაწყისშიც და პირდაპირ თქვი მე რომ მინდა ეს ბიჭი ნაკრებში ნახო. არ ვიცი ნაკრების დონეს რამდენად გაკაჩავს, იმიტომ რომ მაგრამ სანახავი ჩემი აზრით დაგეთანხმები რო არის კი. თან იმიტომ რომ ერთი კაცი ნაკლები ხარ მაგდროს კიდე 15 ნომერს უფრო დიდი სივრცეს დაფარვა შეიძლება მოუწიოს, იმიტომ რომ თუ დაცხა შეიყვან 11 მოთამაშემ ყოველას ცოტა მეტი ჭირდება რა მაგდროს სირბილი ცოტა უფრო მეტი პოზიცია უნდა დაიცვას ცოტა უფრო მეტად ადრე წამოდგე ფეხზე და ამ ბიჭმა ყველაფერი შეასრულა ჰაერში იყო ძალიან კარგი ბურთის აღებაში იყო კარგი და ყველაფერი ძალიან მოუხელთებელი ბიჭია რაღაცნაირად აი ძალიან ისეთი ფინტია სანდოა რა ხო ძალიან რთულად დასაჭერი მორაგბი არის და ეთანხმები საინტერესო იქნება კიდე კეშალავა იყო საუკეთესო რომელიც ასე ოსლანდელებს კი ოსლანდელებში არის წესაც იყო რამდენიმე ლელო გამოაძრო პირდაპირ და ერთი კიდე ძალიან კაი დადო და ხაშოს აი ამ ძალიან კაი დადო ის ერთი რაც დადო ძალიან კარგად გაათამაშეს რაც შეეხება ხა ტურისტთა სენსაციას დებიუტანტმა ტაომ მოუგოლელოს ასპინძაში და აქაც აუცილებლად უნდა გამოვარჩიოთ პირველ რიგში გიორგი შკინინი 51 წლის თან საერთოდ არ უნდა ყოფილიყო რაღაც არ უნდა ეთამაშა ხო ჯოკრა დაემატა იმიტომ რომ მოთამაშე დაემტრო ასპინძასა სამედიცინო ჯოკრა დაემატა გუნდს და მარში საუკეთესო გახდა და რა ვიცი დამსახურებულად მისაბაძი პროფესიონალიზმი ალბათ კარგად ეთამაშა ძალიან და ისეთ ფორმაში ყოფნი მოთამაშე თავდესაც არ უნდა ეთამაშო და მაინც ესეთ მაგარ ფორმაში ხარ ხო აი რა ვიცი რა უნდა თქვა უყურეთ ბავშვებო შკინის და ახალგაზრდა მორაგბეებო და ეგ არის დონე რომელსაც პროფესიონალ რაგბი მოითხოვს და ეგეთ მზადყოფნაში უნდა იყოს ეგეთ ფიზიკურ კონდიციაში უნდა იყოს და ახტოვანებული ვარ რა თვითონ თამაში რაც შეეხება ძალიან ძიმე თამაში იყო მე მგონი ხაზი არც გაჭირდა ისეთ თამაში იყო ან სულ კონტაქტი სულ შერკინება სულ ფეხის დარტყმა სულ ეს ის ქონა გაჭრა ხაზი რამდენჯერმე მარა ის სულ ამოგდება სულ და აი უფიჯელობა ეთყობოდა თაი მანდრო ფიჯელი ყოფილიყო ხო მარა ეთყობოდა თო ინფიჯელებისგან რაღაცა უსწავლიათ უკვე ამოგდება და ცოტა ხანში მეორე უკვე სწორად ამოგდებასაც და ამუღამებენ ხო ხო და ნუ кай ის იყო რომ ეს ლამაზი ხედი იყო რა საყურებელი და აი ეს корпуსების ყურებას და ავჭალის პატარა ქოხების ყურებას ბევრად ჯობდა ეს ლამაზის ხედი რაც იყო და მოკლედ ამ ორ თამაში იმის თქმა მინდა რომ ყოველ წელს იყო ისეთი გუნდი ხოლმე რომელიც ესე ვთქვა აშკარა აუტსაიდერი იყო წელს ხა არმია და ტაურო ეგეთები არ არიან დამტკიც და ალბათ პირველ თამაშებში და დანარჩენებში ეს აშკარა აუტსაიდერს ვერ ვიტყოდი რა და ნუ თუ ბათუმს არ ვიტყოდი რომ ყველაზე ეს ცუდად ითამაშა მაგრამ ხან ხა ცუდად ითამაშა ხა ეგეთ აუტსაიდერად ვერ ხო ანუ ეს ზოგადად ხა ერთ ტურში და ორ ტურში მაგის გარკვევა რთულია ერთი ის თქმა შეიძლება რომ ერთი დონის გუნდია თითქმის ყველა რა ვერც პირო რომელიმე მაგარი დონის გუნდია მაგრამ ყველა ხო ყველა არის ერთი დონის საღაცნაირად ეს მოთამაშეებიც ეს ლეგიონერების განაწილი მაგარი დონის არ არის რა თქმა უნდა მაგრამ ყველა ერთი მეტ ნაკლებად ერთ დონისები არიან ნუ აი აიაზე ვიტყვი ისე თქვა საჩემპიონო გუნდი არის იმიტომ რომ მივხედავდი იმის რომ ამდენი მოთამაშე დაკარგეს აი ეს წითელი ბარათი შევსება მიიღეს აი შევსებას იღებენ თავიანთი ალიგებიდან კიდე ერთ საინტერესო ის გამოვარჩევდი ანუ ხარები არესის დაპირისპირება იყო სერგო საყვარელი გუნდმა თავი არ შეირცხვინა და მეორე ტაიმში დაუტრიალა 14-0 ჩამორჩნენ სხვა შორის ხარემას დაიწმატეს ფიჯელები და ორი ძალიან მაგარი ლელო შექმნეს და გასვლაზე მოიგო გასვლაზე მოუგეს ახლა ეხა სერგო რო იყოს აი უკეთესად იტყოდა მაგას რა რისი თქმაც მინდა მეორე ტაიმში დაუტრიალა ჯოსევანი დრავა გაიფრწინა ასე ვთქვათ და დაუტრიალა მეორე ტაიმში ხო აი ძალიან ბევრი თამაში მახსენდება ეს დატრიალებული რომელიც არისი ატრიალებს და 10 ნომერი იყო გამორჩეული მათ შორის კიდევ ერთი და მან სათქმელ კიდე ესე რომ სარბელის სინი შეინარჩუნეს იმიტომ რომ ხა არისი არის ფლობელი ეს 7 თამაში მერვე თამაშია მე მგონი ინარჩუნებენ ხო ხა რაღაც მომენტში დაკარგავს ალბათ იმიტომ რომ ხო ხა ადრე თუ გიან ხა დააგებს მაგრამ ნუ 8 თამაში
ევროპაშია ინარჩუნებენ სარვიელისინს. Ну, კარგია რომ ეს სინც აღსდგა, იმიტომ რომ ეს სიმბოლურია და ერთგვარი დატვირთვა მაინც აქ და. ხო, ზალგეგნეშვილის იდეა. მეორე გუნცაც აქ მუღამი რომ რაღაც ის მოიგო. ხო, სხვა თამაშები რაც შეხება ხვამმა დამაჯერებლად მოუგო ბათუმს 21-3. ნაწილობრივ უყურე ამ თამაშს. ყაზბეგმა მოუგო 39 ყოჩებს. ხო, სხვაშორის ეს ყაზბეგი ყოჩებს უყურე და ყაზბეგმა თავიდან დაიწყო ძალიან კარგად, სოლიდურად გავიდნენ და მერე სოსო მათიაშვილმა გამოიჩინა თავი, ხო, იქ ერთი ძაა ისეთ ინდივიდუალურად შექმნა ერთი, ხო, ორჯერ რო გადაიკიდა ფეხი. შექმნა და მეტნაკლებად მერე ყოჩებს საბოლოოდ აღარ იყო, რომ თამაში ბოლომდე დაბრუნებულიყო, მაგრამ ეგეც ერთგვარად საინტერესო თამაში იყო და ფულბეკი მინდა გამოარჩიო ყაზბეგიდან დავით იმნაძე, ყველაფერი გააკეთა, რიცი გააკეთებაც მოინდო მაგ თამაში ლიელოს დადო კაშის კარგად დაარტყა. ხო, ყველაზე მეტი ქულა ფენტეზიში მან დააგროვა. თან და ხო, ესეც შეიძლება თუ ესე გააგრძელა, შეიძლება იყოს, იმიტომ რომ საინტერესო კადრი, იმიტომ რომ დიდიც არა 2002-იანია, როგორც ვიცით. ნახოთ ახლა პროგრესი და ის როგორი. აი ბატონო, ხო, და კიდე ერთი ისა რაც საინტერესოა, ლაშა ლომიძე დაბრუნდა შიდა ჩემპიონატში. ყაზბეგში კი არა და ყოჩებში. ხო, ყოჩებში გამიხარდა, იმიტომ რომ საერთოდ კონტარა გვის დავაშის ხო აღარ ჩანდაო მეც ეგრე მეგონ ხო მოდი ზეთას იწება შიდა ის გავაგრძელოთ რა ქვია შიდა რაგბი გავაგრძელოთ და დავიწყებული ტურნირი თუ რა ვიცი ამ ტურნირი თუ არის რა ქვია სიმართლე გითხრა ყოჩიმდადო ჯგუფში სექტორში თამაშის სურათი და ახარც მახსოვდა რომ 15 თამაში იყო ან არც ვანიჭებ მნიშვნელობას არც ველოდები საერთოდ ინტერესი იმიტომ რომ რეალურად ტურნირი დასუსტდა და რეალურად ეხლა ეს ტურნირი მიდის რავი ტურნირი უფრო ჩემთვის თავადა გასახურებელ თამაშებად გასახურებელ თამაშებს რთულია და არ ქვა როგორ არის ისე აი ნოემბრის ტესტებამდე სტადიონები რომ გაიხსენო საითა საუბრობთ ზეთასზე იმაზე რა ქვია ზეთასის ტურნირზე 15-ში 2 საათზე თამაშებიდი ესპანის რომელიც გასვლაზე ბურგოსში აგო საკმაოდ ისე კომფორტულად აგო ეს ტურნირი ისე არის ახლა რომ ლუშიტანში და იბერიას ვეთამაშებით ერთ თამაშში მეორე თამაშს გარეთ და ამ 4 თამაშში ჩამში ვინც მოიგებს რა სუ ეს არის ის რამაინტერესებს ეს მეორე ჯგუფი რო არის ისინიც 4 თამაშ თამაშობენ თუ ისინი 6 თამაშობენ ისინი ნექს თამაშობენ ყო. ხო აი რა არის? ჩვენ ანუ ჰიტი მოგვაკლა, თორე ჩვენ ვითამაშებდით ალბათ. ჩვენ და იმედია მერე პლეი-ოფები იქ, მაგრამ აი მე აღარ იქნებოდა მგონი პლეი-ოფები, როგორც ხვდები რა. ხო. Ну, არ ვიცი, ეს ტურნირი არა. ძალიან ჭიხში შევიდა ეს ტურნირიც. ხო, რაღაცა ფორმატი უნდა შეიცვალა, ანუ ენისეირო დააკლდა, მე ხა ჰიტი დააკლდა. ეს გუნდებიც ხა რეალურად ეს ვერციბერიანს და ვერცუზიტანუში ვერ განვითარდნენ, ვერ გაძლიერდნენ და რაც თავისთავად ჩვენს გვაწყობს უკვე იმ ხელს, იმიტომ რომ თამაშების რაოდენობა შეგვიმცირდა იმიტომ რომ შეგვიმცირდა კარგი თამაშების რაოდენობა და შესაბამისად ხა შავლომს თამაშების რო დიდი პრობლემები აქვს ძალიან მოკლე ტურნირი გამოვა რადგან პლეი-ოფი ორი ოქტომბრის ბოლოს მოურჩებიდა ნუ მე შავლომის მოთამაშეები გადაერთვებიან ნუ ვინც ნაკრებში მოხდება ნოემბრის ტესტებზე და ნუ ზოგადად უკვე ეს პრობლემები წამოყოფს თავს იმიტომ რომ შავლომს თამაშები აკლება აკლება კარგი თამაშები ჩელენჯი თასამდე და რავი ხა ესე ამის გაგძელებას აზრი უკვე რამდენად არის ლეგიტიმური ვერხები რა ალბათ არ არის ეხა კიდე ჰაი ამ ფორმატით კიდე 1-2 წელი უნდა დაველოდოთ თუ ჩავერთეთ 2 წელს ჩავერთეთ თუ არა და ალბათ შეგვიძლია დავშალოთ ხო ანუ ალბათ აზრი აღარ ექნება ამ მარტო ჩელენჯზე 4 4 ნუ ფაკაი 5 იყოს 6 იყოს არა აქვს მნიშვნელობა ძალიან დიდი პაუზებია და ფაქტიურად თელი შავილომი თელი გაზაფხული ისვენებს ხო რაღაცა თუ ძალიან რთულია თუ რაღაცა ალტერნატიულ ტურნირში ვერ ჩავერთეთ და ალბათ ეს ვერსი უნდა იყოს ძალიან ხო გულიმწყდება, მაგრამ ისე არ მიდის რა შავლომის. არა და გამოგვადგა, აშკარად გამოგვადგა, აშკარად. კი არა, თავის დადებითი ისენი ქონდა, მაგრამ ეხლა როგორ არის იცი, აი როგორც რაგბი ევროპაზე ვიყავით და ვართ ეულად, პორტუგალია ვითომ რო გიჩვენებს, მაგის გარდა ამ შავლომის დარჩა ესე. არავინ არ აყავს ამ იმაში ზეთასზე. ხო, რა თან ახლა. ანუ როგორც იქ ნაკრებები ვერ ვითარდებიან, სტრაფად, ხო? ისე ვერ ვითარდებიან ეს გუნდებიც რა. გულ შემატკივრისთვის აი, რა ვიცი, მართლა უნდა მოვიწყარო თამაში იყო. ანუ თან ყველა ფერი მახსოვს. ქსუველოდები თამაშთან. ხო, არა, მეც მაიას ყოფილი რომ შეხვდა გამიკვირდა რომ ველოდებოდი რომ 28-ში გვაქვს, ხო? მე მგონი სახლში თამაში და რაში. შენ შეიძლება იყიდე აბონემენტი? არ ჯერ არ მიყიდია. ვაპირებ. ვაპირებ ხო, მაგრამ უნდა ვიყიდო 2, იმიტომ რომ ჟორკელაც მინდა რომ ვატარო.
რო. ვაი მე გენაც. აი მაგიტო ჯერჯერობით ცოტა. აი ბატონო. ცოტა გაჩერებული ვარ, მაგრამ ისე ვაპირებ. ჩემ გვერდზე იმედია მოჯდები. თუ არ და მე ადგილს გავუცხრივინოს თქო საწყალის. ერთ თამაშზე სხვა შორის შეგელება მეორე ჯორუკელაც წაიყვანო, იმიტომ რომ მე ვიქნები ლიონში. მეორე თამაში, აჰა. ბუში ტანოსთან შეგეძლო პატარა ჯორუკელაც გაიყო. ნუ ეხა რა შევაკეთებ არ ჩანს, მაგრამ იმედია მიხვდით. მაგრამ ამოიჭრება რო იცოდე და თუ გინდა აი გავაერთეში ამიტომ. შარში წავიღხვი. წეგან საფრანგეთის თემას ბოლოს შევეხები თქვი და სხვა შორის ხო ეხა ეს ტენდენცია მინდა ვახსენო ხო 24 მოთამაშე მითამაშა პროდეში და 13 მოთამაშა ტოპში და აი ბოლო სატრანსფერო ამბებს რომ მივყვეთ ბოლო წლებისას ხო ძალიან ბევრი მოთამაშეები მიყავთ ტოპში და ჯგუფში ქონდა ხო თუ გახსოვს ეხლა იქ რაღაც ორიაკის თამაშზე მე გადავებოდი და სხვა შორის ძალიან ისე მომხვდა ყურში და მაგას რო დავფიქრდი და მე რემ ჩემ ძველ ექსელის ფაილებს ჩავხედე ხო ესეთი რაღაც ესეთი რაღაც იმაზე მივედი რომ აი ძალიან ცუდია რომ ორიაკს არ მიყავს ჩვენი მოთამაშეები, იმიტომ რომ ისინი მერე გიქ კონკურენციაში ვერ შედიან ძლიერ მოთამაშეებთან და პირიქით ვინც ტოპის ესპუარებში მიდისო, იმათი განვითარება ჩერდებაო. რაღაც დოზით მინდა დავეთანხმო და ის მონპელიე რო ახსენე თუ გახსოვს შენ, აი გაგვიცოტა და ქართველებიო. აი 96-97-ანები, 95-ანები ძალიან ბევრი იყვნენ კლერმონის და მონპელიეს ესპუარებში და ფაქტიურად ვერც ერთმა ვერ მოიკიდა ფეხი და ზოგადად ძალიან ცოტა ისეთი მოთამაშე, რომელიც პირველი კონტრაქტი სადაც წავიდა ტოპის გუნდში, იმ გუნდში გაშერდა. სულ რამდენიმე მოთამაშე არის ესეთი. იმედია ეხლანდელი ნაკადი ამ ტრადიციას დარღოს, მაგრამ ეხლა მაგალითად დღევანდელი ნაკლების ნიდელები ვინც არიან, რომ ეღადავით ამ პროდეორს, ხო ნინიაშვილის გარდა ყველას პროდეორია გავლილი. გორგაძე პროდეორში იყო, ანუ პროდეორში. ხო, ანუ როგორ არის, იცი? აი სუსტი გუნდები არიან, შეიძლება კიდევ ცუდი პირობები ჰქონდეთ, მაგრამ თავარ რაღაცას აძლევენ რა, ძალიან პატარა ასაკში აძლევენ სათამაშო პრაქტიკას გუნდებს. ასე რომ პროტეორზე გადაობას დაიწყებთ, ჩემ ექსელებს ჩახედეთ ხოლმე. ანუ ეს ტენდენცია უბრალოდ მინდა აღმენიშნა, რომ ტოპში ძალიან ბევრი მოთამაშე მიდის, მაგრამ აი იმედია ადგილის გამოძებნას მოახერხებენ ძირითად გუნდებში. აი ეგეთ იმედიანად დავასრულოთ ეს პოდკასტი და შევხვდებით შემდეგ კვირას ეს პოდკასტი და შენ ეგ სერვებს ხო? მადლობა, სულ ეს იყო კარგო ზრდადობა.